Մեծ հայ ինֆորմացիա სამსახური ბოდის სიხდის 12 საათიან გამუშვებაში გასული უზუსტობის გამოსაუბარია სარჯენტო GHN-ის მიერ მომზადებულ 2008 წლის აგვისტოს ომის ქრონოლოგიაზე, რომელიც ჩვენ პირდაპირ ეთერში წავიკითხეთ. ეთერში ნათქვამი იყო, რომ ომში რუსეთი ოფიციალურად 8 აგვისტოს ჩაერთო, რომელმაც რეგიონში საკუთარი ჯარების ქვედანაყოფები და მძიმე ტექნიკა ლეგალურად შეიყვანა. მეცხრე ხის საინფორმაციო სამსახური კიდევ ერთხელ იხდის ბოდიშს იმის გამო, რომ სარჯენტოს მიერ მომზადებული მასალა ეთერში დაზუსტების და გადამოწმების გარეშე წაიკითხა. აქვე მეცხრე ხი კიდევ ერთხელ აზუსტებს, რომ არ ეთანხმება ტექსტის ამგვარ ფორმულირებას.